ქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. იტყუება თუ არა კულტურის მინისტრი, როცა ამბობს, რომ ოპერისა და ბალეტის თეატრის რემონტი შეჩერებულია. ხელისუფლება, რომელმაც ქართუ, ჯგუფისა და ელიტა, ბურჯის ანგარიშები დააყადაღა, ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკურ ანგარიშსწორებაში სდებს ბრალს. ნიკოლოზ, რურუა ბიძინა ივანიშვილს ჩატარებულ სამუშაოებსაც უწუნებს, თუმცა წლების მანძილზე სწორედ კულტურის სამინისტროს თხოვნის საფუძველზე გარემონტა სრულიად უსასყიდლოდ ათეულობით ობიექტი, მათ შორის რუსთაველის, მარჯანიშვილის, თუმანიშვილის, გრიბოედოვის, მოზარდ მაყურებელთა, ოპერისა და ბალეტის თეატრები, ჯანსუღ კახძის მუსიკალური ცენტრი და ჯანაშია სახელობის ეროვნული მუზეუმი, ასევე შევარდენისა და ავჭალის რაგბის მოედნები. დღეს რურუა ამბობს, რომ შენობები ახლიდან არის გასარემონტებელი. მინისტრის პრეტენზიებს უკვე უწოდეს სულმოკლე და უსუსური. იმაჩნია და დღესაც მიმაჩნია, რომ ბალეტი და ოპერა პოლიტიკური ანგარიშსწორების უძიების მიღმა იდგა, მაგრამ თუ კულტურის სამინისტროს ამ განცხადებას ოპერისა და ბალეტის თეატრში სარემონტო სამუშაოების შეწყვეტის შესახებ ასოციაცია ატუს ხელმძღვანელი გამოეხმაურა. სწორედ ატუ ასრულებს თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს. კაროლ ლეკვეიშვილის ინფორმაციით, სარემონტო სამუშაოები მხოლოდ რამდენიმე დღით მათი ქვე მოიჯარე კომპანიების, ბურჯისა და ელიტა ბურჯის დაყადაღების გამო შეფერხდა. ჩვენ სამუშაოები ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში და არც სხვა ობიექტებზე არ შეგვიჩერებია. არ გაგვიჩერებია, არც დაფინანსება არ შეწყვეტილა. საიდან გააკეთა ბატონმა ნიკამ ამნაირი განცხადება, მე ვერ გეტყვით. რუსთავი ორის ეთერში გასულ რეპორტაჟში ნიკოლოზ რურუამ ატუს, ელიტა ბურჯსა და ბურჯს წლების განმავლობაში ჩატარებული სარემონტო სამუშაოები დაუწუნა. ყველა ის რემონტი, რომელიც გააკეთა სამწუხაროდ ამ ადამიანმა, თავიდან სარემონტო ოპერისა და ბალეტის თეატრს საქართველოს სტავრობა გააკეთებს, ისე როგორც გააკეთა ბათუმის ოპერა, ქუთაისის ოპერა. ქუთაისის ოპერის თეატრში, რომელზეც კულტურის მინისტრი საუბრობს, მისი გახსნიდან 4 დღის შემდეგ 6 მაისს ძლიერი წვიმის გამო სცენაზე წყალი სპექტაკლის დროს ჩამოვიდა. შემოიტანა და რამდენიმე ჩამოვიდა პირდაპირ პატარა ადგილზე. ხარ შეიძლება ამისთვის სახლი გაგიკეთებია თქვენ და რაღაც რემონტის შემდეგ რაღაც პრობლემა არ ყოფილა? ატუ საქველმოქმედო ორგანიზაციაა, რომელიც მხოლოდ სახელმწიფოს თხოვნის საფუძველზე სოციალური, კულტურული, საგანმანათლებლო და სხვა სახის ობიექტების რეაბილიტაციას და მშენებლობას ახორციელებს. პროექტები ფონდი ქართუს მიერ გამოყოფილი გრანტებით ფინანსდება. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სარემონტო სამუშაოებიც სწორედ კულტურის სამინისტროს თხოვნით დაიწყო. სარემონტო სამუშაოების სავარაუდო ღირებულება 55 მილიონ ლარს შეადგენს. კულტურის სამინისტროს სამუშაოების შეჩერების მოთხოვნით ატუსთვის ჯერ არ მიუმართავს. რეკონსტრუქციის პროექტი 2013 წელს უნდა დასრულდეს.